Sahalho diplomatistis mzadeva kuakanastan romeltan demis miri sahis urtiertaba dremde samshoblos galata darikmeba sakartvelos prezidenti. Ahal iniciativit khonis rayonis sopel gordis mosakhleobas an shekhodrisas gamoida. Okatsias kanionis garshemo infrastrukturis gamitarebis perspektivastan ertad kuaknis pirvelma pirma rusi turistebis simravleze iseobra da rusetan sahalho diplomatis datsqebis autsleblobas gausvakhas. Საქართველოს პრეზიდენტი ბათუმის განაცხადებით ყბა ჩამოვარდნილი მილიარდერის შემდეგ ქართული აღმშენებლობით პირდაღებულ რუს ტურისტებს ელაპარაკდა და ჩრდილოელ მეზობელთან სახალხო დიპლომატიის აუცილებლობაზეც ისაუბრა. Მე მინდა რომ ჩვენ გვიყურო როგორც წარმატებულ ქვეყანას და არა როგორც მათმიერ დაპყრობილ რაღაცას სახალხო დიპლომატიით დავიბრუნებთ ჩვენ მათ შორის რუსეთთან ურთიერთობებს. Martul Gunchi, președintele inițiativei Stadebita de Paseben, Eurointegrației Comitetului Stamjdo Marian Bobstrom, S.V.C.A. Natsulops, oficialul diplomat, este un saședex outslevat moitans. Ეს არის ურთიერთობები ადამიანებს შორის, ურთიერთობები ორ მეზობელ ხალხს შორის, რომელსაც ბევრი რამ აკავშირებს, მე არ გულისხმობ ახლა რაღაცა თქვათ ნოსტალგიურ ნომენკლატურულ ურთიერთობებს, სადაც უფროსი და უმცროსი ძმობის ფენომენი არსებობდა, არამედ ნორმალურ ადამიანურ კავშირ ურთიერთობებს. Საუბარი სახალხო დიპლომატიაზე ოპოზიციის ერთი ნაწილისთვის ხელისუფლების ორმაგ სტანდარტთან ასოცირდება. Ქართული ოცნების წევრი მამუ კარეშიძე ფიქრობს, რომ ინიციატივა არა პრეზიდენტს, არამედ დასავლელ პარტნიორებს ეკუთვნით. Მივესალმებით ნებისმიერი კონტაქტების დაწყებას რუსეთთან, თუნდაც იმიტომ, რომ მდგომარეობა შეიცვალა ჩვენს ოკუპირებულ რეგიონებში. Მაგრამ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ამის გაკეთება მეჩვენება უბრალოდ ცინიზმად, იმიტომ რომ დღედაღამ ისმის, ესე იგი, თქვა სხვა ტიპის განცხადებები. Ეხლა ვიმეორებ, ეს არ არის მათი ნაფიქრალი და ნამოქმედარი. Ფაქტის ეს სერიოზულად დაწმუნებული ვარ იმაში, რომ ეს არის მაინც დასავლელი პარტნიორების ეწოლის შედეგი. Რუსეთში საქართველოს ყოფილი ელჩი ზურა ბაბაშიძე ახალ ინიციატივას მიესალმება, თუმცა შიშობს რუსეთთან ურთიერთობა ერთი კონკრეტული პოლიტიკური ძალის ექსკლუზიურ უფლებად არიქცეს. Სახალხო დიპლომატია მარტო ტურიზმი ხომ არ არის, არა? აქ შეიძლება გაჩნდეს სურვილი სხვადასხვა ადამიანებს, სხვადასხვა პროფესიათა წარმომადგენლებს შორის, სხვადასხვა ინტერესის ადამიანებს, მატარებელი ადამიანებს შორის, რომ ასე ვთქვათ, აი ჩაერთონ ამ სახალხო დიპლომატიაში და აი მაშინ ალბათ გაჩნდება კითხვები. Ვისა აქვს უფლება მონაწილეობა მიიღოს ამ სახალხო დიპლომატიაში? Პრეზიდენტმა ხელისუფლების წარმატებების შემდეგ ქვეყნის მომავალზე ისაუბრა და საპარლამენტო არჩევნების წარსულში დაბრუნებისგან თავის დაცვის საშუალებად გამოაცხადა.